გამარჯობათ, მე ვარ გიორგი გოგოხია. 27 წლის. მე ვმუშაო ქალაქ თბილისის 203 სანჯარო სკოლაში აღზრდელად. მე სწავლობდი 203 სანჯარო სკოლაში, გავიზარდე იქ. სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა გავაგრძელე პროფესიულ სასწავლებელში. საოფისე მენეჯერი. სწავლის დამთავრების შემდეგ ისე დავბრუნდი ჩემ მშობლიურ სკოლაში, 203 სანჯარო სკოლაში, აღზრდელად. 203 სანჯარო სკოლაში იმიტომ დავიწყე მუშაობა, რომ ძალიან მიყვარს ბავშვებთან ურთიერთობა, მინდა რომ ხელი შეუწყო ამ ბავშვებს ჟესტური ენის შესწავლაში, ხატვაში და სხვადასხვა აქტივობების მონაწილეობაში მიღებაში. მე ვფიქრობ, რომ ჟესტური ენა ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვების განვითარებაში. ჟესტური ენის გარეშე ბავშვები მიიღებენ კარგად ინფორმაციას და ეს აუცილებელია ჟესტური ენა, რომ ბავშვებმა მიიღო უმაღლესი განათლება და წარმატებულები იყვნენ ცხოვრებაში და ვიამბობთ ჩვენი ენით. 203 სკოლაში სანამ შევიდოდი, ჟესტური ენა არ იცოდი. და ძალიან მიჭირდა მშობელთან კომუნიკაცია. სკოლაში შეხვდის შემდეგ მე ვისწავლე ჟესტური ენა და უფრო გამიადგურდა ინფორმაციის მიღება ჩემ მშობლებთან, ჩემ მეგობრებთან. მანამდე კი ძალიან ბუნებრივ ჟესტებს ხმარობდი. მადლობა სკოლას, რომ შევისწავლე ეს ენა და ამ ენით მივიღე განათლება და დავიპოვე კომუნიკაცია მეგობრებთან და ოჯახთან. ჟესტური ენა მეხმარება გარემო სივრცეს აღქმაგადებაში და უფრო მეტი პოზიტივია ჟესტური ენა, როცა ვიცი და ვიღებს მოყოფილ ინფორმაციას. ამ პროექტში პირველად ვიღებ მონაწილეობას. ძალიან საინტერესო პროექტია, ბავშვებთან ურთიერთობა დამამყარდა, ვასწავლე ჟესტური ენა პირველ კლასელებს. ამ აქტივობებს დავიმახსოვრებ და სკოლაშიც გამოვიხედებ. ბავშვებთან ურთიერთობაში ძალიან დიდი მადლობა მოდვიჟეს ასეთი საინტერესო პროექტისთვის და იმედია, რომ ჩვენ კიდე გავაგრძელებთ ურთიერთობას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო აქტივობა იყო. ტყეში მცენარეების შეგროვება, მისი ლამინირება, აპლიკაციის გაკეთება ძალიან საინტერესოა. მიხარია, რომ სკოლაში ამ ბავშვებს რომ დავხვდებით, უკვე ბავშვებს ნაცნობი გარემო დახვდება. მადლობა, მე ამ გამოცდილებას აუცილებლად მომავალში გავიხარით.